ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ლიდერები სამცხე-ჯავახეთის პარტიის მხარდამჭერებს შეხვდნენ. მიხეილ მაჭავარიანი, სერგო რატიანი, დავით დარჩიაშვილი და რეგიონის მაჟორიტარი დეპუტატები მესხეთის სახელმწიფო დრამატულ თეატრში შეკრებილ მოქალაქეებს სამომავლო გეგმებსა და პარტიის წევრების მიერ ჩამოყალიბებული ქვეყნის განვითარების გეგმაზე ესაუბრნენ. მათ ყველაზე მეტი დრო ქვეყნის საარჩევნო ოლქებად დაყოფის ახალ მოდელზე, საპენსიო ფონდის გაზრდაზე, გადასახადების შემცირებაზე, ქვეყნის გამოწვევებსა და პრობლემებზე საუბარს დაუთმეს. შეხვედრაზე აღინიშნა, რომ ერთიანი ნაციონალური მოძრაობისადმი ნდობა იზრდება რისთვისაც შეკრებილ მოსახლეობას მხარდაჭერისთვის მადლობა გადაუხადეს. შეხვედრა ვანო მერაბიშვილზე საუბრით დაიწყეს, რა დროსაც შეკრებილი მოსახლეობა ფეხზე წამოდგა. ლიდერების თქმით, მსგავსი სახის შეხვედრა NDI-ის ორგანიზებით კახეთსა და ხობში უკვე გაიმართა და მისი მიზანი პარტიის ლიდერებსა და რეგიონებში მცხოვრებ მხარდამჭერებს შორის კონტაქტის არ გაწყვეტაა. მუნიათო მთავრობამ ქვეყანა შეიყვანა უზრაობის ხანაში და სწორედ 2016 წელს ახალი არჩევნების შემდეგ ჩვენ უნდა მივცეთ ადამიანებს ნათელი გზა დავანახოთ, როგორ უნდა განვითარდეს ქვეყანა, როგორ უნდა შეიქმნას სამუშაო ადგილები და როგორ უნდა მოხდეს აი ამ პრობლემების გადაწყვეტა. ჩვენ ვამბობთ, რომ აუცილებელია ყველაზე შეჭირებულ ფერმას პენსიონერებს დაвихმაროთ დღესვე, არა არჩევნების მერე, არამედ დღესვე და გარდა ამისა უნდა დავწიოთ გადასახადები, რომ მეტი თანხა ფული დარჩეს ხალხს და ბიზნეს და არა ჩინოვნიკებს. ყველა აქტიურად აღმშენებლობისთვის არის განწყობილი. მომავლის რწმენით, მომავლის იმედით გამომდინარე დღევანდელი ხელისუფლების უმოქმედობიდან. ვარაფერი არ კეთდება აბსოლუტურად, ყველა ჯიბები წარელაა რა.